ან მე ვიცი რატომაც, მაგრამ სიგიჟე არ არის, რომ მსოფლიოში ყველა ქვეყნის მმართველად ხალხს გვყავს არჩეული ყველაზე ბოროტი ადამიანები დედამიწაზე. ანუ ხო შეიძლება in the world full of, not full of, but with many chill guys, we choose people with anger issues to rule the country. That's so horrible. ან ჩვენ არ ვირჩევთ სინამდვილეში, მაგრამ სიგიჟე არ არის, ანუ ვიღაცამ თქვას, რომ what the fuck? ხალხო, დებილები ხო არ ხართ? ანუ chill ხალხი ვირჩევთ. That's crazy. That's crazy. და აი მესამე აზრით ბარემ, რომ თუ გინდა, რომ ყველაზე chill ადამიანი იყო დედამიწაზე და გარშემო ძალიან ბევრი პრობლემა არის, უბრალოდ უფრო დიდ პრობლემებზე შეგიძლია, რომ გაიგო და მიხვდები, რომ ეს პრობლემა საერთოდ არ არის პრობლემა.